2025 წელს დაარსებული ასმინ ჰოლდინგი მცირე დროში გახდა საქართველოში წამყვანი ნახევარფაბრიკატების ბაზარზე. კომპანია სპეციალიზირებულია მაღალი ხარისხის გემრიელი და სრულად ჰალალის სტანდარტებით დამზადებული ხინკლის, პელმენებისა და ბლინების წარმოებაზე. პროდუქცია მზადდება თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილ საწარმოში. იყინება -25 ტემპერატურაზე და სპეციალური რეჟიმით ინახება -22-ზე. შემდეგ კი მაღაზიებსა და დისტრიბუციის წერტილებში ნაწილდება. ასმინ ჰოლდინგის საწარმო აღჭურვილია თანამედროვე სერტიფიცირებული დანადგარებით. ყველა ინგრედიენტი, რომელიც წარმოებაში გამოიყენება, სრულად პასუხობს ჰალალის სტანდარტებს. იქნება ეს ფქვილი თუ სხვა კომპონენტები, მოდის მხოლოდ შემოწმებული და სანდო მომწოდებლებისგან. წარმოების პროცესი სრულიად შეესაბამება ჰალალისა და ჰასპ სტანდარტებს, რაც უზრუნველყოფს პროდუქციის უსაფრთხოებას, სისუფთავესა და რელიგიურ νორმებთან შესაბამისობას. إن الصلاة والنسك. დღეს ჩვენ მუსლიმთა სამართლოში არსებული ჰალალის ზედამხედველობის ჯგუფი ვიმყოფებით ქალაქ გარდაბანში. ჩვენ დავათვალიერეთ კომპანია ასმინი ჰალალთან დაკავშირებით ყველაფერი წესრიგშია და ყველა მუსლიმს შეუძლია მიირთვას ეს ამ კომპანიის მიერ გამოშვებული პროდუქცია. ასმინ ჰოლდინგისთვის პრიორიტეტია მომხმარებლისთვის მიწოდება არა მარტო გემრიელი, არამედ სანდო და ჯანმრთელი საკვების. ამიტომ კომპანია არ კმაყოფილდება მხოლოდ ჰალალის ლოგოთი. მისთვის მნიშვნელოვანია ჰალალის ღირებულებების დაცვა, როგორც სულიერად, ისე ტექნოლოგიურად. დამზადებული პროდუქტი სპეციალური, დაბალი ტემპერატურის ტრანსპორტით ნაწილდება საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. კომპანია აკონტროლებს მთელ მიწოდების ჯაჭვს, რათა შეინარჩუნოს პროდუქციის სისუფთავე, სტაბილურობა და ხარისხი. გარდა ამისა, უახლოეს მომავალში კომპანია გეგმავს მომხმარებლისთვის ონლაინ პლატფორმისა და მობილური აპლიკაციის დანერგვას, რომლითაც მათ შეეძლებათ პროდუქციის სახლიდან გაუსვლელად შეკვეთა. ასმინ ჰოლდინგი არა მხოლოდ ტექნოლოგიით, არამედ ადამიანური რესურსებითაც ინოვაციურ მიდგომებზეა ორიენტირებული. კომპანიის ყველა თანამშრომელი უზრუნველყოფილია ოფიციალური ხელშეკრულებით, დაზღვევით, ტრანსპორტირებითა და გამჭვირვალე ანაზღაურების სისტემით. ამასთან, კომპანია ხელს უწყობს ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას და ქალების ეკონომიკურ გაძლიერებას. მომდევნო წლებში ასმინ ჰოლდინგი გეგმავს პროდუქციის ასორტიმენტის გაფართოებას, რეგიონალურ ბაზარზე გასვლას და საქართველოს ბაზარზე პოზიციის გამყარებას. ასმინ ჰოლდინგ უკვე ასოცირდება ხარისხთან, ეთიკასთან და პროფესიონალიზმთან. ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თითოეულ ოჯახზე.